აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის მხარდაჭერითა და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის სამინისტროს ორგანიზებით ნოდარ დუმბაძის სახელობის მოზარდ მაყურებელთა თეატრში აფხაზეთში მოწამეობრივად აღსრულებული აფხაზი საზოგადო მოღვაწის იური გიორგი ანუას ხსოვნისადმი მიძღვნილი საღამო გაიმართა. საღამოზე გაიხსენეს კამანში იური ანუასთან ერთად მოწამეობრივად აღსრულებული კამანის წმინდა იოანე ოქროპირის სახელობის ტაძრის წინამძღვარი მღვდელმონაზონი მამა ანდრია ყურაშვილი. იური ანუას ქალიშვილმა მანანა ანუამ ისაუბრა იმ აფხაზ ახალგაზრდებზე, რომლებმაც მისი ოჯახი დახვრეტას გადაარჩინეს და აღნიშნა, რომ მათთან ურთიერთობას დღემდე აგრძელებენ. ქართულ-აფხაზური დაპირისპირების ტრაგედია იმაში მდგომარეობს, რომ ამ დაპირისპირებამ ყველაზე ძლიერი და ყველაზე მგრძნობიარე დარტყმა ზუსტად ქართულ-აფხაზურ ერთობას მიაყენა. იმ ერთობას, რომელმაც დღემდე მოიყვანა ქართველი და აფხაზი. მამა ჩემი ძალიან კარგად აცნობიერებდა ამას. მისთვის ქართველი და აფხაზი მუდამ ერთი ცნება იყო და ყველანაირი მცდელობა ამის გახლეჩვის, განცალკავების მას საშინელ ცოდვად მიაჩნდა. იური ანუას ღვაწლსა და თავდადებაზე ისაუბრეს აფხაზეთის ხელისუფლების წარმომადგენლებმა და ბოდბის დედათა მონასტრის იღუმენიამ დედა თეოდორამ. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსმა, ბიჭუნთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ 1990 წელს იური გიორგი ანუა გაწეული ღვაწლისთვის საქართველოს ეკლესიის უმაღლესი ჯილდოთი, წმინდა გიორგის პირველი ხარისხის ორდენით დააჯილდოვა. აფხაზეთი ყოველთვის იყო საქართველოს ნაწილი და ჩვენ ვიყავთ ერთი დიდი ნაცია, დიდი კულტურით, ერთი შეგნებით, ერთი მტერი ვყავდა, არათუ ერთმანეთს გავრთმობთ, არამედ ერთი მტერი ვყავდა, სხვა მტერი. ყოველთვის ძლევდით და ვიმარჯვებდით, იმიტომ რომ ჩვენ გვწამს და გვწამს ყოვლადწმინდა სამება, ჩვენი უფალი იესო ქრისტე, უფალი ღმერთი და ეკლესია კვლავ გაერთიანებს საქართველოს და ეს ოკუპირებული ჩვენი მიწა-წყალი კვლავ გათავისუფლდება, ხოლო დევნილი მოსახლეობა, ეთნოსმენდის მსხვერპლი მოსახლეობა კვლავ დაუბრუნდება თავის მიწას. ამას ამბობს იური ანუას სულის კვეთება და მამა ანდრიას სულის კვეთება. საღამოზე მოეწყო იური ანუას ცხოვრებისა და მოღვაწეობის ამსახველი დოკუმენტური ფილმის ხიდის პრეზენტაცია. ღონისძიებაში მონაწილეობდნენ ფოლკლორული ანსამბლები შავნაბადა და შავლეკო და კომპოზიტორ-შემსრულებელი ია მაისაია. მხატვარმა ნონა გიუნაშვილმა ქვიშის პერფორმანსი წარმოადგინა, რომელშიც კამანის ისტორია იყო ასახული. წინასწარ ნახე ის დოკუმენტური ფილმი, რომელიც დღეს წარმოადგინეს აქ ღონისძიებაზე და ამ დოკუმენტური ფილმის დახმარებით შევეცადე ჩემი ქვიშის პერფორმანსი წარმომედგინა. იყო ძალიან ემოციური ჩემთვის და შევეცადე სული და გული ჩამედო და გამეზიარებინა ის ტკივილი ზოგადად ამ ოჯახის და სრულიად საქართველოს ტკივილი, რომელიც ყველა ჩვენთაგანის ტკივილია.